სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს მერტი ქრისტეს მიერ სამორნო მამანო ძმანო და დანო ეს სახარება რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მოგვითხრობდა იმის შესახებ თუ როგორ მივიდა მაცხოვართან ახალგაზრდა ადამიანი რომელიც ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ რაღაცა სახარებაში სხვა პერსონების დასახელების თქვა როგორებიც იყვნენ ფარისევლები მეზვერეები თუ სადუკეველნი თუ ხუცესნი თუ სხვანი რომელსაც ან ისინი ვინც ქრისტესთან მოდიოდნენ ვერ ვიტყვით რომ ამ ახალგაზრდას ჰქონდა რაღაცა ან ძიმე ცოდვა ან ჰქონდა რაიმე საჭიროება ქრისტესთან მისვლისა თქვა განკურნების ის მიდის მაცხოვართან და უსვამს კითხვას როგორ ცხონდეო პირიქით ეს ადამიანი თითქოს ეძიებს ღვთის წინაშე სათნოყოფას და სარწმუნოებაც გააჩნია ანუ ჩვენ შეიძლება დადებითად შევაფასოთ ეს ადამიანი მისი იმ შამინდელი სახარებაში აღწერილი მდგომარეობით და ეს კიდე უფრო მტკიცდება შემდგომი საუბრით მაცხოვარსა და მას შორის მაცხოვარი ეუბნება რომ ცნებები იციო შენო და არა კაცკლა არა იპარო არა იმრუშო პატივეც მამასა და დედასა შენსა და შეიყვარე მოყვასი როგორც საკუთარი თავიო და მათ ეს ახალგაზრდა ეუბნება რომ ეს ყველაფერი მე ჩემი ახალგაზრდობიდან მაქვს გათვალისწინებული მაქვს შესრულებული ამას ვაკეთებ ჩემი ახალგაზრდობიდან მაგრამ რა მჭირდება კიდევ და ამის შემდგომ მაცხოვარი ძალიან მნიშვნელოვან სიტყვებს ეუბნება უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ რომ ეს ადამიანი არის დადებითი ადამიანი რომელიც თავისი სიღრმის ასაკიდან ცდილობს ღვთის ცნებები აღასრულოს ანუ ეს იმასაც ნიშნავს რომ ის ისეთ ოჯახში იზრდება სადაც ამაზე საკმაოდ დიდ აქცენტს აკეთებენ ეს მნიშვნელოვანი არის ოჯახისათვის მისი მშობლებისათვის რომელი მათგანი გამოირჩევა მეტი ღვთის წინაშე მოშიშებით მამა თუ დედა ცნობილი ამ შემთხვევაში ჩვენთვის არ არის მაგრამ ეს ახალგაზრდა ადამიანი ბავშვობიდან ამგვარად იზრდება და ებრაელთა საზოგადოების შეიძლება ითქვას არის ერთ-ერთი კარგი წარმომადგენელი, კარგი ადამიანი და როდესაც კითხულობს რომ აი კიდევ რა მჭირდებაო მეო აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები არის მაცხოვრისა თუ გინდაო რომ სრულყოფილი იყოვო მაშინო გაყიდეო მთელი შენი მონაგები, ანუ მთელი რაც გაგაჩნია
დაურიგეს, ლახაკებს გაეცი, დატოვე ყველაფერი და შემომიდებ მე. ანუ აი საზომი სრულყოფილებისა, რომელიც ადამიანებისთვის არის საჭირო იმისათვის, რათა ღმერთს ემსახუროს მთელი თავისი არსებით, ეს საზომი არის ყველაფრის დატევება. და დატევება არა მხოლოდ რაღაც ისეთი მე დავტოვე ყველაფერი და წავედი, არამედ დავტოვე და ღმერთს შევუდექი და მივენდე მას, მივამდე მას მთელი ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ თუ მანამდე ჩემი ცხოვრებაში ნიშნულობა ქონდა ადამიანურ ძალისხმევას და იმ ადამიანურ თქვათ ღირებულებებს, რომელსაც მე მივიჩნევდი, რომ ისინი მე დამეხმარებიან, ახლა ის ახალგაზრდა კაციც ამ თulis რომ ის ღვთისმსწნებებს ასრულებს და ამის გამო რაღაცა მაინც ეკუთვნის ღვთისაგან. ის არ ამბობს რომ მე ამ რაღაც არასახელებს აეკუთვნის, მაგრამ რა ვქნაო ცხოვრებისათვისო და ესო ყველაფერი გამიკეთებიაო ჩემი ბავშვობიდან და სრულყოფილებისთვის რა არის საჭირო. და აი ჩვენ ზოგჯერ ეხლა ჩვენი თავი შევადგაროთ ამ ახალგაზრდა კაცს, რომელიც ბავშვობიდან ცხოვრობს პატიოსთან და წესიერად. მის ცხოვრებაში არა აქვს ადგილი ისეთ ცოდვებს, როგორიც არის რუშობა, როგორიც არის თუნდაც სიძულვილი ადამიანის მიმართ, ხო, იმიტომ რომ კაცის ყულის ცოდვაში შედის სიძულვილი და მტრობაც. მის ცხოვრების წესში არ არის არც მოპარვა, ის პატივისცემს დედას და მამას და დედისა და მამის პატივისცემა იმ დროინდელი მინდა გითხრათ ძალიან განსხვავდება დღევანდელი ჩვენი გაგებისაგან დედმამის პატივისცემისა. ეს არ არის მარტო ის რომ თუ ჩვენ დედმამაზე ვზრუნავთ, ეს მხოლოდ არ არის იმ დროისათვის შვილებისთვის, ოჯახის წევრებისთვის, დედ-მამის არათუ პატივისცემა გამოიხატებოდა მათ უსიტყვო მორჩილებაში. დედ-მამის სიტყვის შესრულებაში. მათი ნების აღსრულებაში, რასაც ისრულებდა შვილის მიმართ. ეს ძალიან სხვაგვარი გაგება არის. მით უმეტეს დღევანდელის ვამბობ უკეთესი შემთხვევა, როდესაც შვილები პატივისცემენ თავიანთ მშობლებს, ბრუნავენ მათზე, წარე და უხეში სიტყვას არ აკადრებენ. იმ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ იცი რა, მე ვიცი ჩემი საქმე და ისე გავაკეთებ, როგორც თვლი ამას საჭირო. ძალიან განსხვავებული არის იმ დროის პატივისცემა მშობლისა დღევანდელი ჩვენი გაგებისაგან. მით უმეტეს ბიბლიური გაგება ამ ცნებისა. და ჩვენ საკუთარი თავი რო შევადაროთ იმ ყრმას, დავინახავთ რომ იმ ახალგაზრდა კაცს რომ ძალიან შორდგავარ მისგან. შორდგავარ და ხედავთ რომ ის შორდგას ცხოვნებისაგან სულისა და სრულყოფილებისაგან შორდგას და მაშ რა გამოდის ჩვენ რამდენად შორდყოფილმა. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ქრისტიანები გვეწოდება და
ეკლესიის წევრები. ყველას ვეხება ეს საკუთარ თავზე თვალ და აი შევხედოთ ამგვარად ქრისტეს მიერ საყვარელად. შევხედოთ სიღრმისეულად წმინდა წერილს, ქრისტეს სიტყვებს და დავინახოთ ჩვენი პასუხისმგებლობა, დავინახოთ ჩვენი მოვალეობები როგორც ადამიანისა და როგორც ქრისტიანისა და დავინახოთ ჩვენი პერსპექტივა. ვიღაცამ შეიძლება თქვას ის სიტყვა დაუსვეს იქვე ქრისტეს მოწაფეებს დაუსვეს, მაშინ რაღა გამოდისო, ვინ ცხონდებაო, შეუძლებელი ყოფილაო ცხონდებაო ადამიანისთვისო. ამ ახალგაზრდის მაგალითზე მაცხოვარი პასუხობს, შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელი ღვთისამია. ანუ ცხონება ღვთისაგან მოგვენიჭება, ეს უნდა გავიაზროთ, მაგრამ იმისათვის რომ მოგვენიჭოს ჩვენ ღმერთთან ერთად უნდა ვიყვეთ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენს ყოველდღიურობაში, ანუ აი რასაც ვაკეთებ, როგორც ვცხოვრობ. და აი პავლე მოციქული კიდე გვეუბნება ამ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების როგორი სულისკვეთების მატარებლები უნდა ვიყვეთ ჩვენ და არ უნდა გვეშლებოდეს ეს აი როგორ შეიძლება რომ ქრისტიან ადამიანს ჰქონდეს შეიძლება კი არა როგორი უნდა გქონდეს ჩვენ განწყობაში ნაგან. შეიმოსეთ უკვე ვითარცა რჩეულთა ღვთისათა, ანუ რჩეულნი ღვთისანი, ქრისტიანელი და ცხოვნების მაძიებელი. წმინდათა და საყვარელთა მოწყალება, შეწყნარება, სიტკბოება, სიმდაბლე, სიმშვიდე, სულგრძელება, თავს იდებდით ურთიერთას და მიმადლებდით თავთა თვისთა უკეთო ვისმე აქვდეს ვისთვისმე ბრალი. ვითარცა იგი ქრისტემან მიგმადლა თქვენ, ეგრეცა თქვენ მიმადლეთ მათ. და ამას ყოველსა ზედა სიყვარული, რომელი იგი არც სიმტკიცე სრულებისა. და მშვიდობა იგი ღვთისა გამტკიცნენ გულთა შინა თქვენთან, რომლისა მიმართსა იგი ჩინებულ ხარ ერთითა ხორცითა და მადლის მიმცემელ იყვეთ. აი ეს არის ქრისტეს მიერ საყვარელობა, ის თვისებები, რომელზეც მოპოვებაზე ჩვენ უნდა ვზრუნავდეთ. მოწყალება, შეწყნარება ადამიანის, სიტკბოება, სიმდაბლე, სიმშვიდე, სულგრძელება და აი ეს ყველაფერი შეჯერებული სარწმუნოების სიმტკიცით, პატიოსანი და სუფთა ცხოვრებით. ჩვენ ზოგჯერ გონია, რომ შეწყნარება და მოწყალება ცოდვის მიმართ უნდა გქონდეს. არა, ჩვენ უნდა გქონდეს ადამიანის მიმართ და არა ცოდვის მიმართ. აი ამაში ძალიან კაფიოთ უნდა ვერკვეოდეთ ჩვენ. სხვა არის ცოდვის შეწყნარება, სხვა არის ცოდვილი ადამიანის შეწყნარება. ცოდვილი, რომელიც ეძიებს ღმერთთან ურთიერთობას, რომელიც ეძიებს სინანულს და ღვთის წინაშე გამართლებას ითხოვს თავისი სინანული. მაგრამ ცოდვილი, რომელიც თავის ცოდვას ამართლებს და პირიქით ამ ცოდვას ჩვენ გვთავაზობს და
ასე ვთქვათ, ცოდვაში გვითხრევს, ის არის ჩვენთვის ქრისტეს სიტყვის მიხედვით, როგორც წარმართი და ურწმუნო და ცოდვი. ამგვარად, სხვაგვარად, პირიქით, ჩვენ სინანულის მაძიებელი ადამიანის სიმძიმეც უნდა ვიტვირთოთ. შეიძლება ან ადამიანისა, რომელსაც ჩვენ ვიცით, რომ ეკლესიის წევრი იყო, ჩვენს გვერდით იყო, მაგრამ რაღაცა მოხდა, რაღაცა დაცემა დაემართა. და თუ ის ადამიანი ცდილობს გამოვიდეს თავისი ცოდვისგან, ჩვენ მას მოთმინებით ვეკიდებით, სულრგრძელებით ვეკიდებით. ჩვენ ცდილობთ, რომ მეწვრილმანეები არ ვიყვეთ და არ გავეკიდოთ ადამიანს მის უხეში თუ წარეს სიტყვაში, არამედ მივცეთ მას საშუალება, რომ შეინანოს და უკვე თუ ჩვენ შენდობა გთხოვა ადამიანმა, მაშინ წმინდა წერილის სიტყვისაებ 990 ჯერ უნდა მიუტევოთ დღესაშინა, 70 გზის 7 ჯერ. ესეც ისეთი სიტყვა არის, ასე ვთქვათ, სიმბოლური, ანუ რამდენჯერაც ითხოვ შენდობას, იმდენჯერ უნდა მიუტევოთ ჩვენ. და ეს მზადყოფნა უნდა იყოს ჩვენ შიგნით. აი ამგვარი არის ჩვენი სარწმუნოება ქრისტეს მიერ საყვარელოდან. ამიტომაც არის დათქვამი, რომ შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელი ღვთისა მიერ. იმიტომ რომ ადამიანი თუ ამ პროცესში მარტო საკუთარ თავს მიენდო და თქვა, აი მე ამას შევძლებ, ადამიანები ვარ, ჩვენ ვერ შევძლებთ, ერთხელ ვიტყვი, იცი რა, დავანებე თავი მომდეს და უკვე შენი შენდობის თხოვნაც ერთი და იგივეს აკეთებ და მოკლედ რაც გინდა ის გიკეთებია. ჩვენ ღმერთი გვამდიდრებს. აი ამ ურთიერთობის პროცესში უნდა ვიყვეთ მუდმივად. იმიტომ რომ ღმერთი ჩვენ გვამდიდრებს უპირველეს ყოვლისა სულიერად და ეს გამდიდრება ჩვენი სულიერად ზუსტად ამაში გამოიხატება, რომ ჩვენ სულგრძელები ვართ და სულგრძელება ეს კი არნიშნავს, რომ ადამიანმა სწოდა ჩემს მიმართ მოვიდა და პატიება მთხოვა და მე მიუტევე და ვიფიქრე რა სულგრძელი ვარ, არა. სულგრძელება არის მაშინ, როდესაც წინასწარ მაქვს მე ეს განწყობა, რომ მიუტევ. არ ვიცი მე ის რას მოიმოქმედებს, მაგრამ ეს განწყობის მატარებელი ვარ, რომ მზად ვარ მიუტევ. ზოგჯერ ძნელია, ზოგჯერ ჩვენ ვთვლით, რომ იგი ეს აზრს არის მოკლებული, მაინც ვერ გაიგებს. ან ზოგჯერ ვამბობ, ასეთი რაღაცა როგორ შეიძლება რომ გაეკეთებინა მას. აი მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ შინაგანად უნდა ვატარებდეთ ამ განწყობას, რომ მიუხედავად ყოველივესი ადამიანს მიუტევ. თუ ის ინანიებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ის არ ინანიებს და პირიქით თავის ცოდვას ამართლებს და ჩვენ თავს გვახვევს და პირიქით გვეუბნება, რომ შენ ხარ უგუნური და
სისულელეს ამბობ, რომ მაშინ გამოსავალი არის მოეთქვენ ამ შემთხვევაში განშორება ასეთ ადამიანს. სამწუხაროდ შეიძლება იყოს, მაგრამ განშორება. ღვთისმსხების და მიხედვით, ღვთის სიტყვის და მიხედვით. და აი ამიტომაც Χριστეს με საყვარელო ეს პროცესი ზრდის, სულიერი ზრდის შეუძლებელი არის თუ ადამიანი მას არ ცდილობს და არ ცდილობს ღვთის შეწევრით. სხვაგვარად ესეთი თუნდაც ადამიანს, როდესაც ზოგჯერ არის რაღაც დაავადება, რომ დაემართება, მას სჭირდება ჟანგბადით გამდიდრება, მის თვლის სჭირდება ჟანგბადით გამდიდრება და ადამიანი წყობში ბრუნდება. აი ამგვარად სჭირდება ჩვენს სულს, გონებას, გულს გამდიდრება ღვთის მადლით. რომ ჩვენ ვიყვეთ წყობში ადამიანური თვისებებით. ადამიანური თვისებებით და რაც თავარია ჩვენი სულიერი ცხოვრების პერსპექტივით. მუდმივად გვჭირდება ეს. და აი ამ პროცესში უნდა ვიყვეთ ჩვენ და ამ პროცესში უკეთ ღმერთი მოგვისწრებს. რაშიც მოგვისწრებს იმითი გამგზის. მისწრაფებასაც შეიწირავს, განზრახვასაც მიიღებს ჩვენგან. ცუდია თუ ეს არ იქნება ჩვენში. მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო და მერთმა ინებოს, რომ ყოველდღიურად გამვიდრდეთ ღვთის სიტყვითა და ღვთის პარლითა და ისი წყალობით. ამინ. ჩვენთან არს მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ეს რამდენიმე დიდი წმინდანის სცენება, წმინდა კეთილმსახურ მეფე თამარის, წმინდა ეფრემ ცირის ამ დიდი მოღვაწის, დიდი მეცნიერის, ალექსანდრე შუშანიასი ბოლო პერიოდის ერთ-ერთი გამორჩეული სასულიერო პირის, რომელმაც გადაიტანა ღვთის განდგომილების პერიოდი, კომუნისტური, ბოლშევიკური დევნის პერიოდი და აი იმ დროს ქმნიდა ის სამონაზნო ცხოვრების მოყვარულთათვის სავანეს. შეგვეციოს მათი მეოხება ყველა თამარს ანგელოზის დღეს გილოცავთ. ასევე მინდა რამოდენიმე სიტყვით შევეხო ძალზე საჭიროებო და მნიშვნელოვან საკითხებს ამ ბოლო დღეების განმავლობაში, რომელიც გულსირებს. ეს არის საკითხი დავით გარეჯის შესახებ. მე ვფიქრობ, რომ პროსტო რა კი არ ვფიქრობ, არამედ გარწმუნებული ვარ, რომ არ შეიძლება კითხვის ნიშნის დასმა
გარეჯი საქართველოა? კითხვის ნიშნის დასვა არ შეიძლება, სრულებით უადგილოა. და რაც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ, ასე ვისაუბრებთ თუ ისე ვისაუბრებთ. პროცესი გარეჯის უდაბნოს და იმ მონაკვეთის შესახებ, რომელიც დღეს დავამიდის, პროცესი საქართველოს მიწა-წყლის საბოლოო დამტკიცებისა და მოქცევისა საქართველოს სახელმწიფოს საზღვრებში ეს პროცესი უნდა დასრულდეს და მერე უკვე ვისაუბროთ თანამდებზე რა იყო აქა და რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა და ვთქვათ მერე გავარჩიოთ დამნაშავე თუ პოლიტიკური პროცესების რაღაც თავის სასარგებლო გამოყენების ცდელობაში ხილებული პოლიტიკური მოღვაწეები თუ თავრობის თუ საზოგადოების წევრები ვინც არის მერე ვარჩიოთ დავასრულოთ პროცესი ერთი და სამუდამოდ რომ კითხვის ნიშანი უნდა მოიხსნას და ჩვენთვის პირადად ადამიანებისთვის მე მიმაჩნია რომ ციტაი რაღაცა ისეთი საუბარი კი გარეჯი საქართველოა მაგრამ ეს გავს აი როდესაც ვაპატიეთ აი როდესაც ადამიანს უნდა რომ უღალატოს თავის მეუღლეს და აი რომ ვერ ბედავს რო იტყვიან და რაღაცა ესე თქვა ვერ ბედავს კი არა ის ამას იზამდა მაგრამ აი ცხენია რომ ახლა თლად ასეთი ცუდი ადამიანიც არ უნდა რომ იყოს აი არ შეიძლება აი ასეთი შინაგანი მდგომარეობის ქონა გარეჯი არის საქართველო და ამით უნდა დასრულდეს მეორე საკითხი ეს არის საკითხი რომელიც ეხება პანდემიას და ვაქცინას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ ახლა იანვრის ბოლოს მიიღო დადგენილება COVID პანდემიასთან დაკავშირებით და ვაქცინაციასთან დაკავშირებით და სამწუხარო დეტალებიც არის გაჟღერებული ის რომ სავარაუდოდ კიდევ 21 წლის განმავლობაში აი ამ წლის განმავლობაში ეს ვირუსი საკმაოდ მძლავრი იქნება და აღნიშნა იქაც ის რომ ადამიანებს უკვე აქვთ ასე ვთქვათ მორალური და ფსიქოლოგიური დაღლილებას განიცდიან ადამიანები და ეს ასეც არის და ჩვენს ყველა ვძნობთ ამას რაღაც ჩვენ ცხოვრების რიტმს ვერ უბრუნდებით ჯერ და ითქვა რომ ეს ვაქცინებით რომელიც დღეს უკვე არსებობს და მათი ჯანმრთელობის ადამიანის ჯანმრთელობაზე როგორც ანტივირუსული საშუალება ზოგიერთი ამ ვაქცინისა ყველაზე არ არის საუბარად რამოდენიმე ზოგიერთი ვაქცინისა უკვე დადებითად არის შეფასებული მაგრამ სამწუხაროდ არის ის რომ ეს ანუ ვაქცინების გამოშვებაც და განაწილება მთელ მსოფლიოში არის არათანაბარი ითქვა იმაზე რომ არც ერთმა კომპანიამ არ უნდა გახადოს ვაქცინა
თავისი შემოსავლების რაღაც ესეთი წყაროდ, ანუ რაღაც სპეკულანტური ფასების დადებით, რაღაცა ესეთი მონოპოლიის სახით, ან კიდე სხვა რაღაც შავ ბაზარზე მისი გატანით და ამდაგვარი. და ასევე იქ არის დადგომის შემდეგი რამ, რომ ვაქცინაცია არის ნებაყოფლობითი პროცესი. არის ნებაყოფლობითი პროცესი და არც ერთი ადამიანი, ვინც ვაქცინას არ გაიკეთებს, სამედიცინო მდგომარეობიდან გამომდინარე, პოლიტიკური, ეთნიკური თუ კიდე სხვა რომელიმე შეხედულებიდან ის ადამიანი არ უნდა იყოს მოქცეული რაღაც ზეწოლის ქვეშ, დაძალების ქვეშ, ეგრეთ წოდებული ბულინგის ქვეშ. პოპულარული ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, არც ერთი ადამიანი არ უნდა მოექცეს. და ჩვენ მიმაჩნია ძალზე მნიშვნელოვნად, რომ ვიცოდეთ ეს დამოკიდებულება, ესე თქვა, ჩვენ თვალწინო გვიფრიალებენ ევროპულ ღირებულებებს და დამოკიდებულებას, უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ, როგორ უყურებენ ზუსტად მთელი ევროსაბჭო და ის ქვეყნები, ევროპული ქვეყნები, როგორ უყურებენ ამ პროცესს. ასე რომ მინდა ვთქვა, რომ არც ვიღაცამ თუ ვაქცინა გაიკეთა, აპატიეთ, ამას არ ჭირდება 10 ტელეარხი, რომელს გააშვებს. და ვიღაცამ თუ არ გაიკეთა, ამასაც არ ჭირდება 10 ტელეარხი, რომ ესე იგი დააფიქსიროს. სიმშვიდით უნდა მიმდინარეობდეს ეს პროცესი ქვეყანაში და საზოგადოებაში და თითი არავის არ უნდა მიუშვიდოს. მე ასეთი აზრი და დამოკიდებულება გამაჩნია ამ პროცესისათვის. ერთმა დაგვიწევთ ქრისტეს სამარადოთის მადლი და წყალობა იყოს თქვენთან, რაც და მარადის და უზრუნველყოფისამდე.